ვლადიმერ მაიაკოვსკი. მთელი ხმით. პოემა რუსულიდან თარგმნა ვახტანგ ჯავახაძემ. პოემის პირველი შესავალი. პატივცემულო ამხანაგო შთამომავლობა, როცა გაქექავთ გაქვავებულ ნაგავს დღევანდელს და დღეის დღეზე წამოიწებთ გულწრფელ საუბარს, მეც მომიკითხავთ. კვალს მოყვებით ალბათ ჩემამდეც. სწავლული თქვენი ამომხსნელი ძველთა რებუსთა. თავს არ შეგაწყენთ, რა თქმა უნდა, ბევრი ჩივილით. იტყვის ცხოვრობდა, უმღეროდა ადუღებულს და აუდუღარი წყარის ძულ და შავი ჭირივით. თვითონ გიამბობთ, პროფესორო, ქენით სიკეთე და მოიხსენით ეგ სათვალე ველოსიპედ. მე ვარ მენაკვე და თულუხჩის ვიცი ხელობას, რევოლუციამ გამიწვია ფრონტზე გამხიზნა. წავედ, დავტოვე დიდკაცური მებაღეობა, მე პოეზიის ჭირვეული დედაკაცისა. ბახს აშენებს გოგოლ ლაღი, ალამაზებს მინდორველს. გავაშენე თვითონ ბაღი, უნდა მოვრწყო თვითონვე. კბილებში ცრის დინჯი ლექსებს, სარწყავით ღვრის ხელშმაკი. მიტრაიკებს, კუდრაიკებს, უკეთესებს, უარესებს ვერ გაარჩევს ეშმაკი. ვერ ჩაახშო კარანტინმა მანდოლინას ტვენს. ტარატინა, ტარატინა, ტენ. ვერავითარი პატივია დახვდეთ მნახველებს, ჩემი ძეგლები, ამ ართული ერთი ათასად. ამგვარ ბაღნაში, სადაც ჭლექი ამოახველებს, სადაც შეხვდებით ხულიგანთან ერთად ათაშანგს. მემაძალებ და აგიპტროპი, მეტი და მეტი. სახელ და ხელო დამეწერა რომანსი თქვენთვის. შემოსავალიც გექნებაო, მეტი ყოველთვის. მაგრამ მე ყველა ვადგებოდი სიმღერას კეთილს, სიმღერას ჩემსას და ცხარებოდა გული პოეტის. დუმან ლექსები, ტყუებივით არ ხმაურობენ, თავან წირვისთვის მზადარიან კლავინდებურად. და პოემათა შემართული სათაურები დამიზნებული ლულებივით გარინდებულან. ზადარის ყველა სახეობის იარაღი და ნიშანს მოელის ბძოლის ველზე გამოშუქების დგას განაბული მხედრიონი ენამახვილთა და შეუმართავს წამახული რითმის შუბები. და მე ყველაფერს კმილებამდე შეჭურვი ლაშქარს, ვინც მოამრავლა ამ 20 წელში გმირთა სამეფო და ბოლო ფურცელს უკანასკნელ ოცნების საგანს. თქვენ გეანდერძებთ, თქვენ პლანეტის პროლეტარებო, მუშათა კლასო, შენი მტერი ჩემი მტერია, აშკარა მტერი, ძველი მტერი, მტერი ბოროტი. დრომ შიმშილის და ბრძოლის წლები მოგვიგერია, გვიბრძანა, წითელს გავყოლოდით დროშას ბოლომდის. შთამომავლებო, თვითონ გეტყვით სათქმელს დანარჩენს. აგიტატორი წინამძღოლი მოძღვართ მოძღვარ. ლირიკულ ტომებს გადმოვალაჯებ, ჩავახშობ ლექსთან იაღურებს და კვლავაც მრავალჯერ გესაუბრებით ისე, როგორც ცოცხლებს ცოცხალი. კომუნისტური მე მომიყვანს თქვენთან მყობადი. განა სიმღერებს ესენი ნურს დავესესხები. საუკუნეთა მელექსეთა და მთავრობათა უღელტეხილებს გადმოლახავს ჩემი ლექსები. და მოვა თქვენთან, არა როგორც მგზავრი გვიანი, როგორც ისრები ამურისა მოდის ნაკადად, არც ისე როგორც ნუმიზმათთან შაურიანი, არც ისე როგორც შუქი მოდის დამცხრალ ვარსკვლავთან. არამედ შრომით, გარჯით, გაგლეჩ სამრავლეს წელთა, ვერ შეაჩერებს ვერაფერი მძიმეს და ძლიერს, და მოვა როგორც წყალსადენი მოვიდა ჩვენთან, აშენებული რომაელი მონების მიერ. წიგნსაცავებში ლექსთა ძველი სასაფლაოზე სტრიქონთა ნამსხვრევს წააწყდება მზერა აზისი. თქვენ მოკრძალებით ხელს შეახებთ და გაგაოცებთ ვითი იარაღი, ძველი, მაგრამ მაინც საშიში. გარგახანიელ ამ სიტყვებს დაუსი ჯვარი. თუ შევიგინო და ვისიმე ვიყარო ჯავრი, გალწულის სმენა, უშვერ სიტყვებს აიტანს მარად. მებრძოლებივით ჩავამწკრივე გვერდების ჯარი და საკუთარი სტრიქონების ვიბარებ პარადს. ჩვენ გაგვიხსნია ფრთხილად მარქსის ტომი ყოველი,
როგორც საკუთარ სახლში ვაღებთ ხოლმე დარაბას. თუმცა ვიცოდით, წაკითხვამდეც ვისთან მოგველის დიდი ომი და დავით არაბა. დიალექტიკას გვასწავლიდა არა ჰეგელი, ტყვეების ცეცხლში შემოეჭრა მებრძოლ სტრიქონებს, როცა ბურჟუა გაგვირბოდა მაწამებელი, როგორც ბურჟუას გავურბოდით ერთ დროს თვითონვე. და ე, დიდება გენიოსებს გაჰყვება იქითაც. სამგლოვიარო, მარშით, როცა წაასვენებენ, შენ მოკვდი ლექსო, ვით მებრძოლი კვდება რიგით, როგორც კვდებოდნენ უსახელო ომში ჩვენები. არაფრად ვაგდებ ჩამწკრივებულ ძეგლებს რიგებად, არც ბრინჯაო და მარმარილო მეჭაში ნიკება. შევთანხმდეთ, ერთი მიწისა ვართ, ერთი ალიზის, ჩვენი საერთო და უკვდავი ძეგლი იქნება აშენებული სოციალიზმი. შთამომავლებო, ძველის ძველი ლექსიკონიდან, თუ ამოცურდა სიტყვები და თქვენთან მოვიდა: პროსტიტუცია, ბლოკადა და ტუბერკულოზი. გწამდეთ, ძლიერნო, გონებითაც და ჯანღონითაც, მე თქვენთვის განგებ გავუმძაფრე პლაკატს ტონი და ვლეწავდი ჭლექის სახსენებელს სიტყვის კალოზე. კუდიან ურჩხულს ვემსგავსები ნამარხში ნაპონს. კუდევით მომდევს უკან წლების ჯაჭვი უწყვეტი. მოდი, დავხარჯოთ ამხანაგო სიცოცხლეს სწრაფო. სწრაფად დავხარჯოთ დარჩენილი დღენი ხუთწლედის ლექსის შემყურე. დღეინაგან უფულო ვარ და მე არც ავეჯი, არ შემომდი სახლში მარცხნიდან. სიმართლე გითხრათ, ერთი სუფთა პერანგის გარდა არც მაქვს და ქვეყანა და არაფერი მეტი არც მინდა. როცა მე მიყვანს ცეკაკაში ჟამიკეთი, პოეტთა ბანდას წავადგები თავზე მაშინ და მაღლა ავწევ ბოლშევიკურ პარტბილეთივით ჩემი პარტიულ წიგნაკების ტომებს ასივეს.